გახსოვთ პირველი მოსმენის დროს მე გამოვხატე მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება შემოთავაზებული ვერსიის მიმართ. შემდეგ კენჭისყრის იმ ფრაქციის სახელით გავაკეთე განცხადება, რომ ჩვენ პირველი მოსმენით, რომ არ შეგვეჩერებია საკითხის განხილვა, მხარი დაუჭირეთ კანონპროექტს იმ დათქმით, იმ პირობით, რომ მინიმუმ ორი ცვლილება უნდა იყოს შესული ამ კანონპროექტში. ერთი, ადამიანები, პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლად აღიარებულები, სასამართლოს მიერ არ უნდა საჭიროებდნენ ხელახლა სასამართლოში მიმართვას, თბილისში თუ ქუთაისში. მეტწილად ეს არის ასაკოვანი ადამიანები, და როდესაც მათ აქვთ სასამართლოს მიერ დადასტურებული სტატუსი, რომ ისინი არიან პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლად აღიარებული, მათ აღარ უნდა ჭირდებოდეთ კვლავ სასამართლოში სიარული და მტკიცება იმისა, რომ მათ ეკუთვნით ეს მინიმალური სიმბოლური კომპენსაცია. მე მესმის, რომ სასამართლოსთვის მიმართვა განპირობებულია შემოტანილი კანონპროექტით იმით, რომ 1000-დან 2000 ლარამდე განისაზღვრა კომპენსაციის, ერთჯერადი კომპენსაციის შესაძლებლობა. ამიტომ სასამართლომ უნდა განსაზღვროს, რომელ რეპრესირებულს მიცეს 1000 ლარი, 1050 თუ 1920. ჩვენი მიდგომა არის ასეთი, რომ ამ უკიდურესად უსამართლოდ დაჩაგრულ ადამიანებს, რომელთაც 97 წელს საქართველოს პარლამენტმა საქართველოს სახელით მადლობა გადაუხადა საბჭოთა პერიოდში წინააღმდეგობისთვის, ბოდიში მოუხადა ამ ხალხს იმ ოკუპაციის პერიოდში ასე მძიმედ დაჟის გამო და დაიწყო მათზე ზრუნვა. მაშინ გაჩნდა 45 ლარიანი პენსია ამ ხალხისთვის, 14 ლარი იყო პენსია, ეს იყო სერიოზული შეღავათი. თუმცა შემდეგ მაგ მიმართულებით ჩვენ გაგვიუარეს ამ მდგომარეობა. დღეს ასაკობრივი პენსია არის 150 ლარი და პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლთა პენსია არის 100 ლარი. ამიტომ აბსოლუტური უმრავლესობა რეპრესირებულებისა ვერ იღებს პოლიტიკური რეპრესიის ანუ სტატუსის პენსიას, და რეალურად მათთვის ეს პენსია არ არსებობს. 2006 წლამდე ისინი იღებდნენ როგორც ასაკობრივ, ისე სტატუსის პენსიას, მაგრამ 2005 წლის ბოლოს მაშინდელმა პარლამენტმა მიიღო ცვლილებები, ჩვენ მაშინ ძალიან ვეწინააღმდეგებოდით ამას, ამ ცვლილების შედეგად ეს ადამიანები მოყვნენ მაპატიებლად სეკვესტრში. სხვა კატეგორიის ადამიანებთან ერთად, რომლებიც ასევე იღებდნენ როგორც სტატუსის, ისე ასაკობრივ პენსიას. ეს თემა ამ კანონის თემა არ არის, უბრალოდ ამას ვიხსენებ იმიტომ, რომ რეალურად რეპრესირებულების მდგომარეობა არის გაუარესებული ბოლო 8 წლის განმავლობაში. საქართველოს სახელმწიფო მათ მიმართ ვალშია. ჩვენი წინადადება, რომ ერთი თანხა ყოფილიყო მოჭრილად, თუნდაც ეს 2000 ლარი, რაც თავისთავად ბევრს არაფერს ნიშნავს, მაგრამ რაღაც ტიპის კეთილგანწყობას მაინც გამოხატავდა საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან ამ ადამიანების მიმართ, ეს 2000 ლარი ყოფილიყო ყველასთვის 2000 ლარი. მაშინ არავით არის სასამართლოში მიმართვა ამ ადამიანებს არ დაჭირდებოდათ, იმიტომ რომ ისინი სწორედ სასამართლოს მიერ არიან აღიარებული პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლად. ჩვენმა ფინანსთა მინისტრმა, ფინანსთა სამინისტრომ და მთლიანად მთავრობამ ვერ მოახერხა გამოეძებნა თანხები მომავალი წლის ბიუჯეტში, და ამიტომ ეს კანონპროექტი არის შემოტანილი მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ევრო
სასამართლოს მიერ მიღებული კილაძეების საქმეზე გადაწყვეტილების შესასრულებლად, ვითომ შესასრულებლად, აი ეს იმიტაციური ნაბიჯები არის გადადგმული. Ცუდად მოიქცა წინა ხელისუფლება, როცა 300 და 400 ლარი სასამართლო გავლილ ადამიანებს დაუნიშნა კომპენსაციად. Ცუდად იქცევა ჩვენი დღევანდელი ხელისუფლებაც, როდესაც 1000-დან 2000 ლარამდე ერთი წლის განმავლობაში უნდა განიხილოს ეს საკითხები და წერია კანონპროექტში, რომ როცა სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, ერთი წლის განმავლობაში უნდა მიიღოს ის 1050 იქნება 1300 თუ თუნდაც 2000 ლარი, ანუ პრაქტიკულად 2015 წლის ბიუჯეტი არ ითვალისწინებს თანხებს აი ამ ადამიანებისთვის. Თანხა კიდე ძალიან ბევრი არ არის. Იმ ფონზე, როდესაც თბილისის ახლადარჩეული მერი თავად პერსონალურად არიღებს ჩვენი კოალიციის წარმომადგენელი, ჩემი ხელისუფლების წარმომადგენელი, თავად პერსონალურად არიღებს ხელფასზე დამატებას, მაგრამ 26 მაღალ ჩინოსანს, ვიცემერებიდან დაწყებულს, დეპარტამენტის უფროსები და ასე შემდეგ, უნიშნავს გაორმაგებულ შემოსავალს დროებით, წლის ბოლომდე. Მერე იქნება სხვა დროებითი მოხსენებად ხშირად უფრო მძიმე რამ არის. Როდესაც თანხები გამოიძებნება, მაგალითი მოვიყვანე, თბილისის მერიიდან, თორე ბევრი სხვა მიმართულებით, როდესაც თანხები იძებნება ჩინოვნიკებისთვის და თანხები სულ არ იძებნება რეპრესირებულებისთვის, ამას მე არ შევეგუები, მე ვლაპარაკობ ფრაქციის სახელით, რესპუბლიკური პარტიის სახელით, რესპუბლიკელები ამას არ შევეგუებით. Მე არ მიღირს ფსევდო იმიტირებული შეთავაზება, რომელიც არის სასიცხვილო. Სირცხვილია, რასაც ჩვენ მოთავაზობთ. 2000 ლარსაც კი რომ ვაძლევდეთ, მაინც დიდი დისკომფორტი გვექნება. Მაგრამ ეხლა რაც ხდება, ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი და მე არ მინდა გავიზიარო, თანაზიარი ვიყო ამ სირცხვილში საქართველოს ფინანსთა სამინისტროს, თუ გნებო მთლიანად მთავრობის. ამიტომ მე კატეგორიული წინააღმდეგი ვიქნები. Ეს არ არის არაფერი, რომ თითქოს რაღაცა ცოტას ვიძლევით, ამიტომ მეტი არ გამოგვივიდა და ამ პროცესში მივიღოთ მონაწილეობა. ჯობია და მოგიწოდებთ ყველას, ჩააგდეთ ეს კანონპროექტი და ჩვენ თვითონ დავწეროთ და შემოვიტანოთ სხვა კანონპროექტი. ორი წლის წინ მთხოვე მე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, რომ წინამოწმების პარლამენტში შემოიტანა კანონპროექტი, რომელიც ჩააგდო წინახელისუფლებამ. Აი ახლა კვლავ ვიმეორებ აი ამ შეთავაზებას, რომ ან მათ შემოიტანოს და ჩვენ ავიღებთ ამათ საკანონმდებლო ინიციატივად, ან ჩვენ თვითონ, ვიცი რომ მემორიალს აქვს მომზადებული კანონპროექტი, ჩვენ თვითონ დავიწყებთ ინიციირებას, თუ ეს კანონი არ იქნება პარლამენტის მიერ მიღებული. არ შეიძლება დამჭერებს კონდეს დაჭერილებზე მეტი კომპენსაცია. Არ შეიძლება ჩეკისტები იყოს უფრო დაფასებული საქართველოში, ყველა ასაკოვანია, ყველას ანგარიშს უწევ, ყველას მდგომარეობაში შევდივარ, მაგრამ არ შეიძლება დამჭერები დაჭერილების ხარჯზე ცხოვრობდნენ. ეს საცხოვრობთ რა ქვეყანაში ვართ, რა სპოსაბჭოურობას ვამთავრებთ ჩვენ, თუ ასე გავაგრძელებთ დამოკიდებულებას. ჩემთვის ეს არის ინდიკატორი, ვისაც არ ესმის პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლის მიმართ პატივისცემა, მოციცება, იმას არ ესმის რა არის დამოუკიდებელი საქართველო და რა არის საბჭოთა კავშირის დამთავრება. Mazlot.